წინას არჩევნო პროცესში მიმდინარე სააგიტაციო მასალის გამოყენება პოლიტიკური პარტიების მხრიდან რეგულირებულია საარჩევნო კოდექსით და დადგენილია ის სტანდარტები, როდესაც საარჩევნო პროცესის დროს პარტია ვალდებულია კონკრეტულ ადგილებში განათავსოს აღნიშნული პლაკატები თუ სხვადასხვა სააგიტაციო მასალა. ამასთან არის აკრძალვები კონკრეტულ ქუჩებთან მიმართებაში, სადაც დაუშვებელია ნებისმიერ პოლიტიკური პარტიის, ასე ვთქვათ, პლაკატის გამოკვლა. ასეთი დადგენილება, რა თქმა უნდა, აქვს ადგილობრივი მმართველობის ბათუმის საკრებულოსაც მიღებული და ძალიან მრავალმხრივი ქუჩები ჩამონათვალი არის, მოქცეული არის ყველა ცენტრალური უბანი ასეთ აკრძალვებში, მაგრამ ამასთან დადგენილი არის, რომ კონკრეტული პოლიტიკური პარტიებისათვის განთავსდება ბანერები, სადაც შესაძლებელი ექნება აღნიშნული პლაკატების გამოკვრა. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვასთან მიმართებაში, არის თუ არა გოგებაშვილის ქუჩაზე პლაკატების გამოკვრა ნებადართული ამ საკრებულოს, ესე ვთქვათ, განკარგულებით, ეს დაუშვებელი არის და კონკრეტული პოლიტიკური პარტია, რომელიც დაარღვევს დადგენილ წელს, ის, რა თქმა უნდა, დაჯარიმდება ადმინისტრაციულ სამართალდაბოთა კოდექსის დადგენილი თანხის ოდენობით, რომელიც პირველ ეტაპზე შეადგენს 50 ლარს. კონკრეტულ ზონაში აკრძალეთ საარჩევნო პლაკატების გაკვრა, თუმცა იქვე არის მითებული, რომ აკრძალულ ზონაში არსებულ შენობა ნაგებობებზე არის პლაკატების გაკვრა აკრძალული. რატო არის აკრძალული? იდეა ხო ის იყო? იდეა იყო იმისი, რომ ჩვენ გვინდა ქალაქის ცენტრალური ნაწილი, ესე ვთქვა, დაგვემახინჯებინა ამ საარჩევნო პლაკატებით, რომლის ჩამორეცხვას გაწმენდა და შეიძლება ძალიან დიდი დრო ჭირდება და ჩვენ ჯერ კიდევ 2006 წლის და უფრო ადრინდელი პლაკატებიც აქვს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში შემორჩენილი. ნაციონალურ მოძრაობამ საარჩევნო პლაკატები გააკრა არა შენობანაგებობებზე, არამედ სამშენებლო ღობეებზე, რომელიც ბუნებრივი არის დროებითი კონსტრუქცია და რომელიც ხვალ აღარ იქნება. ამდენად, ნაციონალურ მოძრაობა პირველ რიგში ზრუნავს ქალაქის ერთსახის დაცვაზე და ბუნებრივია ის კანონს არ აქვს. მე მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ პარტიას ისარგებლონ ქალაქ ბათუმის მიერ დადგმული სტენდები და დროულად გააკრნენ პოლიტიკური პლაკატები, რაც ბუნებრივია მათ ხალხს დანიშნულ უნდა გარკვეულ. სამშენებლო კომპანიებთან ამ შემთხვევაში არის ხო, ეგ რაც კარისტორ კითხვას უნდა ეხა მოუწოს თქვენ დასმული კითხვა დასაწყისში რაღაცა არ მოწოს ეს რეგულირება. ეგ ბუნებრივია არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ასევე დადგენილება ითვალისწინებს იმას, რომ ზოგადად როცა არ მხოლოდ ამ ტერიტორიაზე, ნებისმიერ სხვა ტერიტორიაზე, როცა კერძო საკუთრებას ხდება ბუნებრივია კანონით დაცულ და დადგენილ ადგილას საარჩევნო პლაკატის გაკვრა, ეს აუცილებლად მე იყო შეთანხმებული მესაკუთრესთან და ბუნებრივია ნაციონალურ მოძრაობის მიერ დადგმული პლაკატები აუცილებლად მე იყო შეთანხმებული მესაკუთრესთან. ამ შემთხვევაში სამშენებლო ღობის მებატრონები. კონკრეტულ ამ შემთხვევაში, როდესაც ერთი ღამის განმავლობაში აგრესიულ კამპანიას მიმართა ნაციონალურ მოძრაობამ და მათი პლაკატები განათავსეს ყველა სამშენებლო კომპანიის მიერ წარმოებული მშენებლობის ღობეზე. ეს და ამავე დროს აცხადებენ, რომ მათ აქვთ ნებართვა სამშენებლო კომპანიებისგან. ეს ნიშნავს, რომ სამშენებლო კომპანიებმა, ანუ როგორც შეპესებმა, მათ დაუთმეს უსასყიდლოდ სარეკლამო ფარტია. ეს შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც განხორციელებული შემოწირულობა ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ.